ასამბლი მძლევარი, რომელსაც 30 წელი შეუცვლ და შესანიშნავი დასაწყისია ჩვენი გადაცემის. მოგესალმებით, ჩვენ უკვე სტუდიაში სტუმრები გვყავს. ძალიან დიდი მადლობა ანსამბლი მძლევარის სამხატრო ხელმძღვანელი კახაბერონაშვილი და ლოტბარი არჩილ როინიშვილი არიან დღეს ასამბლის სოლისტებთან ერთად სტუმრად, რომელსაც 30 წელი შეუსრულდა და ცოტა დაუჯერებელია რა თითქოს როგორ ისე ისმის, მაგრამ 30 წელია ძალიან დიდი საქმე აქ ამ ანსამბლს გაკეთებული და როდესაც ასეთ ბავშვებს დღეს უყურებ, ხვდები რომ ყველაფერი კარგად იქნება. მომავალი საოცარი გვაქვს, მოდით ახლა გავიხსენოთ ეს 30 წელი. პირველ რიგში მინდა დავაანონსო და ვთქვა, რომ 28 და 30 აპრილს. რო ვიცოდეთ 30, იმიტომ რომ 28-ში ერთ წამში არც ერთი ბილეთი აღარ იყო, ამიტომ მოუწიათ მეორე კონცერტის დანიშნვათ. 28 აპრილს ჯასუხ კახიძის სახელობის მუსიკალურ ცენტრში იქნება ანსამბლი მძლევარის იუბილე. ასევე აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ აი მართლაც დიდი ქართველი მომღერლი, საოცარი მუსიკოსის ტარიელ ონაშვილის ვარსკვლავი გაიხსნება ამ დღეს, პირველი რუსთავის ანსამბლის წევრის ადამიანის, რომელმაც მართლაც ძალიან დიდი საქმე გააკეთა იმაში, რასაც დღეს აგერ ბავშვების შესრულებით ვისმენთ. ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის, გილოცავთ ამ თარიღს, რომელიც თითქოს დაუჯერებელია, მაგრამ ფაქტია და მოდი გავიხსენოთ ეს 30 წელი მოკლედ, რომ აი რა იყო გარდამტეხი, რა იყო მნიშვნელოვანი, რისთვის გაკეთდა ეს ყველაფერი, რამაც დღეს ეს შედეგი მოიტანა. მადლობა მოწვევისთვის. ვისარგებლებ თქვენი ეთერით და ბატონ ტარიელ ონაშვილს მიულოცავ დღევანდელ დღეს, იუბილარია. დღეს არის ზუსტად დაბადების დღე, მისი ულოცავთ ერთდებით დიდი და მრავალი წელი ემღერებოდეს და ჩვენ გვერდით იდგეს ამას. ნამდვილად. ძალიან დიდი მნიშვნელობა. ასამბლი მძლევარი შეიქმნა არც თუ ესეთ პერიოდში კომფორტულს, ასე ვიტყვი, ძალიან რთულ პერიოდში 93 წელს. მოგეხსენებათ პერიოდი, სადაც არც შუქი, არც წყალი, არც არაფერი არ ხდება და ამ დროს ამით მინდოდა მე დამეწყო მადლიერებით ამ დროს ერთ მუშტად შეკრული ჩვენი მომღერლები და მათი მშობლები. იცით, ხანდახან რო გადავხედავ ამ ისტორიას, მე გავიზარდე მათთან ერთად. მე რაღაც პედაგოგად არ დაუბადებულ ვარ. 17-18 წლის ვიყავი, მე სულ რაღაც დაწყებითი რაღაც ნაბიჯებს ვდგავდი და აი ზუსტად იმ თაობის მშობლებმა მიბიძგეს იქით, რომ ის პასუხისგებლობა ამეღო და გამკლავებოდი და წინ მდგარიყავი ჩვენი ბიჭების წინ, სადაც მე იმ გზას გაუკვალავდი, რასაც ქართული ხალხური სიმღერა ქვია. და რამხელა მადლია და მადლიერება ის, რომ ბევრი მოვატრიალეთ სიმღერის სიყვარულით და ბევრი ჩავრთეთ ამ ფერხულში, რასაც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ის ძირი და ის ფესვები. თუ გახსოვს აი ამ 30 წლის განმავლობაში რამდენმა ადამიანმა გაიარა ამ ანსამბლის გაგეცინებათ და დღემდე მაქვს შენახული აღრიცხული ჟურნალები 93 წლიდან, მოსვლა არ მოსვლის, გაცდენის არ გაცდენის და რაღაც პერიოდი დაუჯექი ვათვარიელი ეს ჟურნალები და იმდენი ბავშვის სახე, იმდენი მათი ემოცია, მათი ნიჭი წამომივიდა, აი წამოვიდა ჩემსკენ ზღვა დიდი და რაოდენობრივად ეს ასობით ადამიანი. საკმაოდ ბევრი, 1000-ზე მეტი შეიძლება ვთქვათ. და ზუსტად ეს მაძლევს იმ სტიმულს, რომ მე ყარათ ვიყო ფეხზე და ერთმანეთზე უკეთესი თაობა მოდის და ერთმანეთზე ესეთი დადებითი მოხდა. ბატონო კახაბერ, საქართველოს სიმღერა გალობის შესწავლა რაღაცნაირად საგვარეულო, ესე იგი ტრადიციას წარმოადგენდა ხოლმე და სწორედ ესეთი იყო ონაშვილების გვარი და საინტერესოა თვითონ აი რა არის თქვენი მუშაობის უმთავრესი პრინციპი და რით გამოირჩევა ის სხვაგვარების ტრადიცია? ნამდვილად გამოირჩევა, ეს ცნობილია. იცით, რამდენადაც პასუხისგებლობა უფრო მეტად მატულობს ტარიელის შემხედვარე, მამაჩემის შემხედვარე. მე გავიზარდი ანსამბლ რუსთავის იმ თაობის, ოქროს თაობის ხელში, ვისაც ჰამლეტ გონაშვილი, ომარ კელავტრიშვილი და ბევრი არ მინდა ვინმე გამომჩეს, ძალიან ისეთი თაობა და მათ ხელში ვიზრდებოდი, კულისებში ვიზრდებოდი, ასე რომ ვთქვა და უკვე ანზორ ერქომაიშვილი თავის თავად, ბატონ ანზორის ხელში და ჩვენ გამოვიარეთ მართვეს სკოლა და ამან იმხელა პასუხისგებლობა მომცა, ყოველდღიურად არ ვაძლევ ჩემ თავს მოდუნების საშუალებას, რომ რაღაცა ჩემგან
უარყოფითი არ გადაიღოს, უარყოფითი ბჭყალებში, რა თქმა უნდა, რამე მოდუნება, ინერტულობა არ დაინახოს მომავალმა თაობამ. ეს არ არის მსახიობობა, ეს შინაგანი განწყობაა და შინაგანი ის მოტივაცია, რაც მე მომყვება მთელი ამ წლების განმავლობაში. ამიტომ არის, რომ დღესაც ბიჭები იმდენად მყარად დგანან და იმდენად მუხჩაუხრელი შრომა ყოველდღიურად, რომ მოტივაცია მათგან უფრო მეტი მოდის და მეც ამაყივარ ამით, რომ საუკეთესო თაობა მოდის. როგორც ვიზამ აღნიშნა, უკვე 28 აპრილის გარდა 30-შიც ატარებთ კონცერტს დიდი მოთხოვნის გამო. საინტერესო უკვე პროგრამაზე რომ ვისაუბროთ, რა პრინციპით შეირჩა პროგრამა? საწყისში ვიტყვი მე მადლიერებას და მადლობას კულტურის სამინისტროს, მადლობას მერიას, მადლობა საკრებულოს, კულტურის პალატას, ფოლკლორის ცენტრს და კიდევ ერთხელ გია ბაღაშვილს ამ გვერდით დგომისთვის. ნამდვილად მაქვს ის კიდევ ერთხელ მხარდაჭერა და სტიმული, რომ ჩვენ გავაკეთოთ ეს საქმე და ნამდვილად გადავიტანოთ სცენაზე. რაც შეეხება პროგრამას, პროგრამა არის ორგანყოფილებიანი. პირველი განყოფილება არის კლასიკური, როგორც ქართული, ისე ამერიკული, ევროპული, აფრიკული ნაწარმოები და მეტად საინტერესოა. მეორე განყოფილება არის ქართული ხალხური სიმღერებით, სხვადასხვა ჟანრის სიმღერებით, სადაც უკვე წარმოგვიდგება რამოდენიმე თაობა. საკმაოდ მოცულებითია და საკმაოდ მრავალფეროვანი იქნება. საკმაოდ საინტერესო და სურპრიზებით საუბრზე ჩვენი კონცერტი და ჩვენი რეპერტუარი. მოდი არჩილ თქვენს რო გითხრათ, როგორ მოხდით ამ უდიდეს კოლექტივში, რა არის თქვენი პირადი გამოცდილება და როგორია ის მეთოდი, ის რეპერტუარის არჩევა, ის მუშაობის პროცესი, რომელიც დარწმუნებული ვარ, მე ამას არა უარყოფითი და არამედ დადებითი კუთხით ვამბობ, კახასთან საკმაოდ ესეთი რთული და კომპლექსურია. მოგესალმებით ყველას, მიესალმები სვენეს დამაყურებელს. მე რაც მახსოვს საერთოდ შენი ბავშვობიდან, ანუ ეს თავდაპირველად მოვედი 30 წელიწადია პრაქტიკულად აქ ვარ. იგივე ჩემი ოჯახი არის, იმიტომ რომ თითქმის ყოველ დღე კახამაც იცით, ხო შეიძლება ნათესავი ვერ ნახო, ოჯახის წევრი ვერ ნახო, კვირაში სამჯერ მინიმუმ ერთად ვართ და იმდენი რამ მახსოვს, იმდენი რამ მაქვს გასახსენებელი, თუმცა ხა დავკონკრეტები. ძალიან ისეთი რთული პერიოდი იყო თავიდან, იმიტომ რომ რაც ახლა უშუქობა, ამდენჯერ კონცერტზე შუქი ჩამქრალა და ანუ იმ დროიდან თქვენ ესე 30 წელია თქვენ ციკლი ვიყავი და ანუ გაზრდილი ხართ და ახლა უკვე პედაგოგი. კი, რა თქმა უნდა, დიახასი არის და ანუ მუშაობასთან ერთად თავის თავად მოდის მე, ანუ ის რომ წლებთან ერთად შენი თავის მოთხოვნილებას გიჩნდება, რომ რაღაც უკეთესი ახალი გააკეთო, ახალი შექმნა. ას თავიდან იყო უფრო საგალობლები, ხალხური ფოლკლორზე ვიყავით, აქცენტი იყო გადატანილი და მე კახამ თავის თავად ბავშვებს ამის საშუალებას რო აძლევდნენ წლებთან ერთად. მოდის ის იდეა, რომ რაღაც ახალი შევქმნათ, რაღაც ახალი გავაკეთოთ, ახალს ახალს შევეჭიდოთ. სირთულეების თავის თავად იყო, იმიტომ რომ რთული არის ფოლკლორის ქვეყანაში, ასე ვთქვათ, რაღაც როცა ბავშვებს არ აქვთ უმაღლესი განათლება, ანუ თუნდაც ელემენტარული განათლება მუსიკის, პირდაპირ ეგრევე რაღაცა სირთულე შესთავაზო. თუმცა მე მგონი აუღეს ალღო ბიჭებმა და ამას კონცერტზეც ხილავს მაყურებელი. იქნება არამ როგორც თქვა კახა, არამარტო ფოლკლორი, არამედ მრავალი ჟანრობრივად სხვადასხვა აკადემიური საგუნდო ნაწარმოებები, ასევე აფრიკული ნაწარმოები, ასევე ამერიკული ნაწარმოები ბარბეშოპის სტილის და რაღაც მოძრავებით, ცეკვებით რაღაც სტატუირთული ამას ალბათ ჯუბია რომ აყრევია რომ ნახოს შემდგომში, ვიდრე მე ვილაპარაკო. როგორც აღნიშნეთ, ძალიან მრავალფეროვანი რეპერტუარია, ზოგადად ჰაშტაგ გუნდი მძლევარი უკვე წლებია თაობებს ზრდის და საინტერესოა თქვენი დაკვირვებით, როგორია დაინტერესება დღეს, აი როგორ წლების მანძილზე როგორ იცვლებოდა ვთქვათ, თუ იცვლებოდა რა თქმა უნდა. ხო, მაშინ ანუ პატარობაში მე რომ ახსოვს, მაშინ არავის არ ემღერებოდა საერთოდ და ეხა რაც ასე ვთქვათ, თითქოს რაღაცა განახლდათ ყოველ წლიურა თუ არა რაღაც კვარტალებში, მაინც რაღაც დაინტერესება ხდება, იმიტომ რომ რამდენადაც ხელი შესაძლებლობა არის მეტი დღეს, დღევანდელი დღეს, რომ რაღაც ინფორმაცია გაიგო მეტი, ეხა ვინც ჩემ დროს ბიჭები მღეროდნენ, იმათი შვილებიც კი ეხა დღეს მღერიან და ერთად ვაკეთებთ თავის თავად კახას და ტარილიდან დაწყებული. ანუ თქვენი დაკვირვებით იზრდება დაინტერესება, ძალიან საცხარულოა. წესი სექტემბერში მოდის ბავშვების რაოდენობა, თუმცა ჩვენ ვირებთ მაისში.
და მაისამდე მსურველი იმდენია, რომ ჩვენ როგორც მსმენელად ისევ ვზრდით, რომ შევაჩვიოთ მასწავლებლის მოსწავლის ურთიერთობა გვერდითი ხედვიდან. ამ თვეების განმავლობაში იზრდება როგორც შინაგანად, ისევე ამ მოტივაციით, ამ სმენით, ამ ფრაზების დამახსოვრებით და შემდეგ და მე უკვე ეხება და მართლა ხვდება შემდეგ თავისუფალია, ხო, თავისუფალია, შენთან ურთიერთობაში არ აქვს კომპლექსი უკვე და არ აქვს რაღაცაზე შიში ან რაღაცაზე ჩაკეტილობა. ამ შემთხვევაში არის უკვე მთლიანად გახსნილი ეს მისთვის ნაცნობი ფრაზებია, ნაცნობი მასწავლებლის რაღაც დამოკიდებულებაა და უკვე სექტემბრიდან ვიწყებთ. ასე რომ სექტემბრის ჯგუფი ჩვენ უკვე შევსებული გვაქვს. ასე რომ ვთქვა, ჩვენ წინასწარ ვიწყებთ და აქედან გამომდინარე ეს პასუხი არის რომ საკმაოდ ბევრი და ძალიან სასიხარულო ნიჭიერი. არჩილმა აღნიშნა, რომ ბავშვობიდან ვიზრდებიო და ყოველი დღე არ გავა, რომ რეპეტიცია არ იყოს, ან იმ გარემოში არ იყოს, სადაც მაგალითად ბავშვობიდან იზრდები. და საინტერესოა, რა არის მარგალი და ის ძვირფასი, ესე იგი, აურა, რაც იქ იქმნება, რომ ადამიანს სულ იქ ყოფნა უნდა და მე ამას წლები აგრძელებს. ამაში გარდა მუსიკალური განვითარების თვალსაზრისის გარდა, იქ კიდე რაღაცას იძენს, ძალიან ბევრ რაღაცას სწავლობს. აი ამაზე რო ვისაუბროთ. ურთიერთობა. და თავი ურთიერთობა, ურთიერთ პატივისცემი. ხანდახან მესმის ფრაზა, რომ რაღაც სიმკაცრე, რაღაცა შიში არ არსებობს, აქ არის პატივისცემა. თუ ვინმე აქვს ერთი კითხვითი ნიშანი, ეს არის მისგან გამომდინარე, ან ვერ ერგება, ერგება ცოტა ხმა მაღალი ნათქვამი, მაგრამ დისციპლინა ეს არ არის ისეთი ნათქვამი, სადაც რთულია ამაზე ფერხულში ჩავმა. ეს არის ერთმანეთის პატივისცემა, ეს არის პასუხისგებლობა იმ საქმისადმი, ხა საქმეს ჩემი საქმისადმი და მათი აღზრდის ის მეთოდი და სიყვარული და უნდა ნახოთ ერთმანეთის ჯაჭვი რამდენად მყარია, ერთმანეთის ურთიერთობის ჯაჭვი. დაყავს ერთად საფულში ისვენებენ, მეცადინობენ და ამიტომ ეს არის დიდი ოჯახი. ერთმანეთის გარეშე არ შეუძლიათ, მოკლედ რომ ვთქვა, ყოველდღიურად უნდათ ერთმანეთი სიყვარული აქვთ, მე მაქვს მათი სიყვარული და ეს არის ჩემი ოჯახი. ერთმანეთის პატივისცემიდან გამომდინარეა ის მაგნიტი, რომელიც იზიდავს ჩვენთან ან მე მათთან. აი სურთიერთობის სიმყარე არის. ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ 28 და 30 აპრილს იქნება საიუბილეო კონცერტი მძლევარის. 30 წელი შეუსრულდა ანსამბლ ძლევას. ძალიან ბევრი სიურპრიზი, ძალიან მრავალფეროვანი რეპერტუარი გელოდებათ ყველა ჯანსუღახიძის სახელობის კულტურულ და მუსიკალურ ცენტრში მისულ სტუმარს. კიდევ ერთხელ ულოცავთ ბატონ ტარიელს და იუბილეს დაბადების დღეს. ძალიან დიდ წარმატებებს გისურვებთ.